Naționalul მოძრაობამ დღეიდან რეგიონებში აქციები დაიწყო, პარტიაში აცხადებენ, რომ გადადიან საგანგებო რეჟიმზე, შეკრების მონაწილეთა თქმით, წინააღმდეგობა იქნება მძლავრი და უწყვეტი. ხელვაჩაური, სიღნაღი, მარნეული, ბორჯომი და ზესტაფონი, ასეთია დღევანდელი განრიგი. Ახლა სწორედ ზესტაფონში არსებულ ვითარებას უნდა გავეცნოთ. მომიტინგეები მერიასთან შეიკრიბნენ და ამბობენ, რომ დისკომფორტს შეუქმნიან ყველა ჩინოსანს, ვინც უსამართლობის თანამონაწილეა. Იყო სიტყვით გამოსვლებით შეკრებილას მიმართეს პარტიის ხელმძღვანელი ელებმა ლევან ხაბეიშვილმა, მათ შორის და პოლიციაბჭოს თავმჯდომარემ ლევან ბეჟაშვილმა. Ეს მოძრაობა, რომელიც დავიწყეთ, უკავშირდება ჩვენი ქვეყნის ევროპულ პერსპექტივას, ევროპულ მომავალს, პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობას და იმას, რომ ჩვენ ხალხს უკიდურესი გაჭირვება აწუხებს, უკიდურესი პრობლემებია, ემიგრაციაში გარბის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, უსაფრთხოების პრობლემებია, ადამიანები დაცულად აღარ გრძნობენ თავს. Ამიტომ პროტესტი იქნება ყველა ქალაქში, ყველა რაიონში და საბოლოო ჯამში მე პირობას ვაძლევ ზინა ივანიშვილსა და რუსულ რეჟიმსაც, რომ ეს სახალხო პროტესტი ჩამოგაკითხავთ სახლებთან და სახელმწიფო კანცელარიასთან და სახელმწიფო დაწესებულებებთან. ყველამ კარგად უნდა იცოდეს, რომ პროტესტი იქნება ყველგან, მანამ სანამ ჩვენი ევროპული პერსპექტივას ემუქრება საფრთხე და მანამ სანამ პრეზიდენტ სააკაშვილი არის მძევლად აყვანილი. რეგიონებში პოლიტიკური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ვერ ახერხებს თავისი პროტესტის გამოხატვას მიხეილ სააკაშვილი კაშოთან განხორციელებული უსამართლობასთან დაკავშირებით. ამიტომ რაიონებში პოლიტიკური პროცესები უნდა დაიძრას, ხალხს უნდა მიეცეს თავისი პროტესტის გამოხატვის საშუალება. ასეთი აქციებით მე დარწმუნებული ვარ, შეიკრება ის უკმაყოფილების მასა, რომელიც გამოხატავს თავის მოქალაქეობრივ პოზიციას საქართველოსთან მიმართებაში არსებულ ყველა პრობლემასთან დაკავშირებით. უდანაშაულო ქალს ჯია და პოლიტიკის შედეგს ვიმკით. ქვეყანაში არის სიღარიბე კი არა სიღატაკი. ცხოვრების წესი სხვა. ყოველთვის გვატყუებდა წარსულში და მემკვიდრეობით მივიღეთ ის, რომ დეფორმირებული აზროვნების ადამიანები არიან ხელისუფლებაში და პარლამენტი წარმოადგენს ტვინამოფხეკილთა თავშეყრის არგილს. ვღებულობთ მის შედეგს. იერი ჭკვიანკაც ვერ გულს, უკვე მერამდენი. ვიმკით მის შედეგს. პირველ რიგში იმიტომ ვარ, რომ ჩემი ქვეყნის ინტერესების გულისთვის, მერე ჩემი პრეზიდენტის დაცვის გულისთვის. Ძალიან ცუდ დღეშია მთელი ქვეყანა და ძალიან ცუდ დღეშია ჩვენი პრეზიდენტი. პრეზიდენტს რომ ამ დღეში ჩააგდებენ, რიგით მოქალაქის რა დღე ელოდება წარმომიდგენია. ამის გამო ვარ აქ და ვიქნები იქ, სადაც უნდა ვიდგე ყოველთვის. Იმავე შინაარსის აქცია გაიმართა კახეთშიც. პარტიის წევრები სიღნაღში შეიკრიბნენ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საპროტესტო აქციებს გეგმავს ხვალაც. ხვალ პროტესტი ქობულეთში, მარტვილში, სამტრედიაში, საგარეჯოსა და ხაშურშია დაგეგმილი ასევე პირველ საათზე. შაბათს 11 თებერვალს კი პარტია მოუწოდებს მოქალაქეებს ბიძინა ივანიშვილის სახლთან შეკრებისკენ.